დღეს განვიხილავთ ალდეჰიდების და კეტონების ფიზიკურ თვისებებს, მაგრამ სანამ მაგაზე გადავალთ, მოკლედ მოგიყვებით ამ ფუნქციური ჯგუფების სახელების ისტორიას. პირველ რიგში განვიხილოთ, თუ როგორ ვიღებთ ალდეჰიდებს და კეტონებს. მათი მიღების ერთ-ერთი გზა არის სპირტების დაჟანგვა. მაგალითად, თუ ავიღებთ მეთანოლს და დავჟანგავთ მას, მივიღებთ ყველაზე მარტივ ალდეჰიდს, ფორმალდეჰიდს. თუ დავაკვირდებით ატომების რაოდენობას, როგორც მეთანოლში, ისე ფორმალდეჰიდში, შევამჩნევთ, რომ წყალბადის რაოდენობა შორის არის განსხვავება. მეთანოლში გვაქვს 4 წყალბადი, ხოლო ფორმალდეჰიდში გვაქვს მხოლოდ 2. ხედავთ, რომ დაჟანგვასთან ერთად მან წყალბადები დაკარგა, ანუ ეს არის დეჰიდროგენირების რეაქციაც. ანუ ჩვენი ალდეჰიდი მივიღეთ ალკოჰოლის დეჰიდროგენირებით. Თუ დავაკვირდებით ამ ორ სიტყვას, შევამჩნევთ, რომ გვაქვს საწყისი ასოები ჩვენს ალდეჰიდში, ალდეჰიდი. რაც შეეხება კეტონებს, დაუშვათ, დავჟანგეთ იზოპროპანოლი. იზოპროპანოლის დაჟანგვით კი ვიღებთ პროპანონს, მაგრამ უფრო ხშირად მას უწოდებთ აცეტონს. გერმანულად აცეტონი იწერება როგორც ასე, აკეტონ, და თუ ავიღებთ ამ ბოლო 4, უბრალოდ 5 ასოს, მივიღებთ ჩვენს კეტონს. მოდი ახლა განვიხილოთ ამათი ფიზიკური თვისებები და ამისთვის გამოვიყენებ იზოპროპანოლს და აცეტონს. და პირველ რიგში განვიხილოთ მათი დუღილის ტემპერატურა. მოკლედ დავწერ დუღილის ტემპერატურას DT-ს. და დავხატავ ჯერ იზოპროპანოლის მოლეკულებს. გვაქვს 1 მოლეკულა იზოპროპანოლი, რომელშიც ჟანგბადს აქვს ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი, რადგან მას საკმაოდ მაღალი ელექტროყოფითობა აქვს, ხოლო რაც შეეხება წყალბადს, მას აქვს საკმაოდ მაღალი ნაწილობრივ დადებითი მუხტი, რადგან მას აქვს დაბალი ელექტროყოფითობა ჟანგბადთან შედარებით. რა თქმა უნდა, როდესაც გვაქვს იზოპროპანოლი, მარტო ერთი მოლეკულა არ ხვდება, ხვდება მეორე მოლეკულაც, რომელშიც ასევე გვაქვს ნაწილობრივ უარყოფითი მუხტის მატარებელი ჟანგბადი, დაკავშირებული წყალბადთან და იზოპროპილის ჯგუფთან. ვიცით, რომ საპირისპირო მუხტები ერთმანეთს მიიზიდავს, შესაბამისად გვაქვს მოლეკულათ შორისი ძალა, წარმოქმნილი წყალბადსა და ჟანგბადს შორის. ეს ფენომენი ვიცით, როგორც წყალბადური ბმა. მისი სახელია წყალბადური ბმა. ხოლო რაც შეეხება აცეტონს, აცეტონში წყალბადური ბმა არ წარმოიქმნება, რადგან წყალბადურ ბმას სჭირდება, რომ წყალბადი იყოს დაკავშირებული მაღალი ელექტროყოფითობის მქონე ატომთან, მაგალითად ჟანგბადთან, ფტორთან ან აზოტთან. აცეტონში არ გვაქვს წყალბადური ბმა, მაგრამ გვაქვს დიპოლის მომენტი, დიპოლის ეფექტი, რადგან გვაქვს ელექტროყოფითი ჟანგბადი დაკავშირებული ნახშირბადთან. ჟანგბადს ექნება ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი, ნახშირბადს კი ნაწილობრივ დადებითი მუხტი, ანუ გვაქვს დიპოლური მომენტი წარმოქმნილი ჟანგბადისკენ მიმართული. და თუ აცეტონის სხვა მოლეკულა მოვიდა, ვიცით, რომ მეორე მოლეკულაშიც იქნება ჟანგბადი, რომელსაც ექნება ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი. და იგი ნაწილობრივ დადებითი მუხტის ქონე ნახშირბადთან შედის რეაქციაში არა, უბრალოდ წარმოიქმნება ურთიერთობა, რაც ერთმანეთს მიიზიდავს, და შესაბამისად ინტერმოლეკულური, ანუ მოლეკულებს შორისი ძალა იზრდება. მაგრამ ეს წყალბადურ ბმაზე ძლიერი არ არის. წყალბადური ბმა არის უბრალოდ დიპოლის ეფექტი, მაგრამ ბევრად უფრო გაძლიერებული. ამის გამო იზოპროპანოლს აქვს დუღილის ტემპერატურა დაახლოებით 83 გრადუს ცელსიუსის, ხოლო აცეტონს კი აქვს დაახლოებით 56 გრადუსი ცელსიუსის დუღილის ტემპერატურა. როგორც ხედავთ, ამის მიუხედავად ორივე არის სითხე ოთახის ტემპერატურაზე. მოდი კიდევ რამდენიმე მოლეკულა განვიხილოთ დუღილის ტემპერატურის მიხედვით. ამ მოლეკულებში ყველას აქვს 3 ნახშირბადი, მაგრამ განსხვავდებიან სტრუქტურით და იმ ფაქტით, რომ ზოგი სხვადასხვა ფუნქციურ ჯგუფს შეიცავს. დავიწყოთ პროპანით. პროპანში გვაქვს 3 ნახშირბადი, როგორც ვახსენე, მაგრამ არ გვაქვს არც
დიპოლის მომენტი, რადგან არ გვაქვს ელექტროყოფითი ატომი მასში ჩასმული და არც წყალბადური ბმა გვექნება შესაბამისად. მასში მხოლოდ ლონდონის ძალები გვაქვს, რომელიც საკმაოდ სუსტია. ხანდახან ვანდერვალსის ურთიერთქმედებასაც ეწოდებენ. ამის გამო მას საკმაოდ დაბალი დუღილის ტემპერატურა აქვს, კერძოდ -42 გრადუსი ცელსიუსი. რაც შეეხება პროპანალს, იგი პროპანონის მსგავსად შეიცავს კარბონილის ჯგუფს და ამის გამო გვაქვს დიპოლის მომენტი, რომელიც გადაკაჩულია ჟანგბადისკენ. ამის გამო მოლეკულებს შორის წარმოიქმნება დიპოლ-დიპოლი ურთიერთქმედება და შესაბამისად მას ბევრად უფრო მაღალი დუღილის ტემპერატურა აქვს, კერძოდ 50 გრადუსი ცელსიუსი, რომელიც ახლოს არის პროპანონის, ანუ აცეტონის დუღილის ტემპერატურასთან, რაც არის 56 გრადუსი ცელსიუსი. და როგორც ვახსენე, ამ ორ მოლეკულას ახასიათებს დიპოლ-დიპოლ ძალა. დიპოლ-დიპოლი ურთიერთქმედება. ხოლო, რაც შეეხება პროპანოლს, პროპანოლში გვაქვს წყალბადი დაკავშირებული ელექტროარყოფით, მაღალი ელექტროარყოფითობის მქონე ატომთან. შესაბამისად, მასში გვექნება წყალბადური ბმები. რადგან გვაქვს წყალბადური ბმები, უფრო მაღალია მოლეკულებს შორის ურთიერთქმედება და შესაბამისად დუღილის ტემპერატურაც იწევს. მისი დუღილის ტემპერატურა კი დაახლოებით 97 გრადუსი ცელსიუსია. ეს კი, როგორც ახსენე, გამოწვეულია წყალბადური ბმებით. როგორც ხედავთ, წყალბადური ბმა უფრო ძლიერია, ვიდრე დიპოლ-დიპოლ შორის ურთიერთქმედება, რომელიც უფრო ძლიერია, ვიდრე ლონდონის ძალები. ახლა მოდი განვიხილოთ ხსნადობა ალდეჰიდების და კეტონების. დავხატავ ისევ აცეტონს და ვაჩვენებ, რომ გვაქვს ნაწილობრივ უარყოფითი მუხტის მქონე ჟანგბადი და ნაწილობრივ დადებითი მუხტის მქონე ნახშირბადი. ანუ გამოდის, რომ ეს მოლეკულა არის პოლარული, რადგან გვაქვს სხვადასხვა მუხტი სხვადასხვა ადგილას. ვიცით, რომ პოლარული ნივთიერები იხსნება პოლარულ გამხსნელებში. შესაბამისად, იგი მარტივად გაიხსნება წყალში. ვიცით, რომ წყალიც პოლარული გამხსნელია. შესაბამისად, რადგან წყალბადს აქვს ნაწილობრივ დადებითი მუხტი, ჟანგბადს კი ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი, მათ არ გაუჭირდებათ აცეტონის ან ნებისმიერი კეტონის მოლეკულის გახსნა. მაგრამ, როგორც ხედავთ, ზოგადად კეტონებში და აცეტონებში გვაქვს ასევე ალკილის ჯგუფები. ალკილის ჯგუფებზე კი ვიცით, რომ ისინი არაპოლარულები არიან. შესაბამისად, რაც უფრო დიდი იქნება ალკილის ჯგუფი, მით უფრო გაუჭირდება წყალს მისი გახსნა, რადგან უფრო ნაკლებად პოლარული გამოდის მთლიანი მოლეკულა. მაგრამ იგი უკეთ გაიხსნება ორგანულ გამხსნელებში, რადგან ვიცით, რომ ზოგადად ორგანული გამხსნელები არაპოლარულები არიან.